პირველი რომ ნახოთ შეფასების დოკუმენტი, წავიკითხოთ შეფასების დოკუმენტი და ვუგულ შემატკივროთ, რომ ის იყოს პოზიტიური საქართველოს მიმართ. Ai წარმოვიდგინეთ gândit ro ძალიან შეიძლება უცნაური შემთხვევა, მაგრამ რაღაც თვალსაზრისით ჩვენ რას გულშემატკივრობთ? Ჩვენ თუ გულშემატკივრობთ სტატუსის მიღებას, მე მგონი უნდა გულშემატკივროთ იმას, რომ იქ ჩაიწეროს კარგი რაღაცეები. Mere შეიძლება ეს ერთმანეთში გავარჩიოთ, მას შემდეგ რა სტატუსს მივიღებთ და ჩვენ თვითონ გვეცოდინება რა პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი. Მაგრამ რაც არ უნდა უცნაური იყოს და მესმის რომ ამაზე ხელისუფლება ქულებს დაიწერს. Magram, ce mi-a zis, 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 mi-a და ემოციები დასავლეთთან მინდა იყოს პოზიტიური მთელ ამ პროცესში, ვიდრე თქვა ქართულ მოცემამ შეძლოს უარყოფითი პასუხის მიღების შემთხვევაში რაღაცნაირად დაიწყოს ევროპის და დასავლეთის დემონიზაციის კამპანია. Აქედან გამომდინარე, მე გულშემატკივრობ იმას, რომ კარგი რაღაცეები ჩაეწეროს იქ იმდენად, რამდენადაც ეს ჩვენთვის საჭიროა სტატუსის მისაღებად. Da, statusul nostru este cel mai variant, dacă ne vedem, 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 dacă სამართლიან არჩევნებს, თქვა და რომელიც კონკრეტული გამოხატულება აქვს, მაგალითად ბუნებრივი ბარიერი და აქ ნაფიცი მსაჯულები პირობითად. Აი რაღაც ასეთ კონკრეტულს თუ მიებმებოდა და თქვა ჩვენ მოგვიწევდა ქართულ საზოგადოებას მე უკვე ერთად მუშაობა, მათ შორის ხელისუფლებაზე ზეწოლა, უკვე რაღაც ისეთი 2-3 კონკრეტული მესიჯის და მოთხოვნის შესასრულებლად, რომ ჩვენ ვიყოთ დასავლური საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, ჩემი აზრით ეს ყველაზე ოპტიმალური გამოსავალი იქნებოდა ჩვენი საზოგადოებისთვის. ბატონო იაგო, დღეს ბერლინში გაკეთდა გარკვეული განცხადებები, რომ ევროპელი ლიდერები, საგარეო საქმეთა მინისტრები ელოდებიან დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესებას საქართველოში. რაზეც უკვე მოვისმინეთ ქართული ოცნების ლიდერების გამოხმაურება, მათ განაცხადეს, რომ ყველა რეფორმა 100%-ით ვერ შესრულდება, ყველა რეკომენდაცია 100%-ით ვერ შესრულდება, ვინაიდან ეს არის განგზობითი პროცესი და საგარეო საქმეთა მინისტრმა ასევე ისეც განაცხადა, რომ წლები შეიძლება დაჭირდეს ზოგი რეფორმის საბოლოოდ გატარებას, რათა ქვეყანა გაწევრიანდეს ევროკავშირში. როგორ ფიქრობთ, დადებითი რეკომენდაცია ევროკომისიის, ევროპული საბჭოს მისამართით, რამდენად დატოვებს მსჯელობის სივრცეებს? უშუალოდ შეიძლება თუნდაც რამდენიმე დათქმაზე, რომელიც შეიძლება ვიხილოთ ევროკომისიის შეფასების დოკუმენტში. Ну, ჩემი აზრით, დისკუსიებს ჩვენ ვერ გავექცევით, იმიტომ რომ როგორც კი ეს ამბავი მოხდება, დაიწყება რაღაცნაირად ახალი მიზნისკენ ცვლა და უცბად აღმოაჩენთ, რომ იმ ახალი შემდეგი ნაბიჯის გადმოსადგმელად სინამდვილეში ხელს გვიშლის ერთპარტიული და ერთპიროვნული მართველობა. Და ეს სისტემა გვაქვს შესაძლებელი და ამის შემცვლელი ეს ქართული ოცნება არ არის. ჩვენ ეგრევე მივადგებით აი ამ ჩიხს, უბრალოდ აქ საუბარი არის იმაზე, რომ აი ამ არჩევნებამდე მივადგებით თუ არა 2024 წლის არჩევნებამდე, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ამას მივადგებით. 2024-ში იქნება თუ შემდეგ იქნება, მივადგებით ამ ჩიხს და იქ მე მგონი ყველას მოგვიწევს პასუხის გაცემა, რომ აი ისეთ პირობებში, რაც არის ქართული ოცნების მართველობა, შესაძლებელია თუ არა ზოგადად დასავლეთისკენ სერიოზულად სწრაფვა. Ჩვენ ხო ახლა სინამდვილეში ვინკით რაღაცნაირად აი ქართველი ერის დიდი ხნის ბრძოლის შედეგს და გამართლების შედეგს, ასევე ვთქვათ იმისი, რომ რაღაც გეოპოლიტიკურად რაღაცები ჩვენ სასარგებლოდ შეიძლება ლაგდება ამ წუთას, ამ კონკრეტული მიზნით. მაგრამ შემდეგი ნაბიჯის გადასადგმელად უკვე ჩვენ მართლა უნდა ვიყოთ დასავლური საზოგადოება და დასავლური საზოგადოებაში მე მგონი ძალიან გასაგებია, რომ მინიმუმ უნდა გვესმოდეს, რას ნიშნავს ელემენტარული დემოკრატიული წესრიგით მართვა, რას ნიშნავს ხელისუფლების გადაბარება, რას ნიშნავს პარტიათა კოალიცია, რას ნიშნავს თანამშრომლობა მართლა და არა ისაც ახლა ქართულ ოცნებას აქვს მოწყობილი პარლამენტი, პარლამენტს რო არ გავს, მთავრობა არაფერი, არაფერს რო არ გავს და ზოგადად გადაწყვეტილებები, რომ სადღაც სხვაგან მიიღება და ხალხს იმასაც არავინ არ ეუბნება, სად და ვის მიერ მიიღება რამე ტიპის გადაწყვეტილება საერთოდ.
Patonu Iago, arčevnebamde, tkven auciliblat miichnevt, rom garkvet rigis sakitkhebi natsionalur mozdraobastan dakavshirebit, qolaze mskhul opozitsiur partiastan dakavshirebit da auciliblat miichnevt, rom es sakitkhebi pirada Mihail Saakashvilitan garkvet. Tumtsa, jerjerobit deputatebs qlav ar geezlevat misi monakhulebis shesadzlebloba. Ma interesebs konkretulat რომ შეგეს ეს შეხვედრა, რა შედეგი გინდათ რომ მიიღოთ, რა გინდათ რომ გაარკვიოთ კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილთან? Zogadot chemis shekitvas zhan martivia, ro rotsa me Mikhail Saakashvilis shevkhti gasul tsels. Mashin is ofitsialurat ariqo politikashi. Mas akhal natkvami khonda ro tsavedi kartuli politikidan, ro ukraineli politikosi varo. Mai rău se uchti, ce ni s-au bari, am narativ cu acest video, dar o cație, un cartel politic, o seară, ucrainean politic, o seară, ucrainean s-a bebia interese, da, nu, ragaț, tu asta ați resit, șez gudul lihar, ma stan, ragaț, cartul și de politicul, am bebis, s-a barakot. Mi marți mașina arconia, gan staro, Mihail Saakashvilis, cartul politic, ara interese, da, ma gram, mi masa se ti s-a gera opozițional, eu acum da, ha, și s-a va misat, ce-mi zgamu, interesar și ei, da, poziția. Magram, dreptul cu data jumătate obisnuit gomare obisnuit am zis mă așteptam as trebuie să usii cum am putea să rulăm. Dreptul la gradic al vreodată gândul și am trecut. Mihail Saakashvili a gătit amodis televizor și la paracop. Așcară tax politicuri mister apăbivi. Așcară chartulia cartul politică și da interesat cartul politică și le va iti cuas. Și să vom însăt goniaro. Isu nacionalist realuri lideri am ogrexenebat da amas igineben rogorc saxelisupleba mediebi ise tviton nacionalobats ambobs ro chven mishas partia varto da misha tavari da mteli ambavi da ubrot chven khvtevit qelas ogrexenebat kartul otsnebasats chekhvedri var skandalebi iqo atekhili magalitad makhsos chertan dakavchitet rotsa postivi shimivedi pirlvat da shalvan amishultan gadatsema shimivige monatsileba iseni gakotsebulan vigatsam surati da ina gadagvigo sadgats ro laparakovdi an baton dinaradzestan an kobakhidzestan an Zogadat, ეს სკანდალები რო აი რაღაცა ვიღაცას ხვდება, ჩვენს თავს ყოველთვის იყო, მაგრამ ჩვენ ყოველთვის გაცხადებული პოზიცია ქონდა, რომ ჩვენ ყველას ხვდებით, ვისაც ჩვენთან შეხვედრა უნდა. Ნაცმოძრაობის რეალური ლიდერი არის ნიშა, მე ვერ გავიგე რა უნდა ნაცმოძრაობას, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ მის ლიდერს ველაპარაკები ყოველდღიურად. ამიტომ ვინაიდან ნიშა პოლიტიკაში დაბრუნდა, ვინაიდან ჯანმრთელობასაც არა აქვს ისეთი განსაკუთრებული მდგომარეობა, ლაპარაკობს ქართულ პოლიტიკაზე, მინდა ზოგადად ჯერ მისი ხედვა დავინახო, რას ფიქრობს, მის მდგომარეობაზე რას ფიქრობს, ქართულ პოლიტიკურ სიტუაციაზე რას ფიქრობს. Da, რაღაცნაირად ჩემი მოსაზრება უთხრა და რო გამოვალ მინიმუმ თქვენთან შევძლო კომენტირება რომ რა გავიგე ნაცმოძრაობას რა უნდა მას შემდეგ რაც შევხვდი მის რეალურ ლიდერს ანუ მე ეს მიზანი მაქვს იმიტომ რომ გარეთ რო იყოს მიხეილ სააკაშვილი ხო შევხვდებოდი გარეთ აგერ რო არიან მისი პარტიის წევრები ხო ხვდები და ხო ველაპარაკები ქართული ოცნების წევრებს ხო ხვდები და ხო ველაპარაკები აგერ გახარიას პარტიის წევრებს ხვდები ველაპარაკები აგერ ელისაშვილს ყველას ველაპარაკები და მიხეილ სააკაშვილი აგერ არის დიღონში სადმე შორს ხო არ არის პარლამენტის წევრი ვიცი რომ ეს ადამიანი პოლიტიკაში ჩართულია, მაქვს უფლება, ესე მგონია ყოველ შემთხვევაში, აქამდე ასე იყო მოწყობილი ქართული პარლამენტარიზმი, რომ პარლამენტის წევრებს პატივებს ხდებოდით თან პატიმარს, რომელიც თან პოლიტიკაში მონაწილეობს და მისთვის არავის არ აუგზალია პოლიტიკური საქმიანობა და არ ქნა ეს მიშა შენო. ანუ ამ ადამიანს პირიქით თვითონ აცხადებენ და ხელს უწყობენ ხელისუფლებას, რომ ის იყოს თავარი მოწინააღმდეგე და ამ ადამიანთან იძულებული რომ გამხადერო წერილებით ვიკომუნიცირო. Daubrunde, șua sau cu neobrui, formați informații zgadațemis. Parlamentul este avizionar și va critica, pam șem trăiași. Eshoc, ovem hriva arastoria. Machori sa arăți arceune, sa arceune, elia. Politicul partii, staniciro, escațiarim, tavarii partii, și dar arcem, dar midi, armidi, și tacti, așa tacti. Am zis, mi-a tăiat din niște nouă baberic nebarat, Mihail Saakashvilitan, șehuadras, da, șetan hmebas. Dar arăți tăiat, cam o disroț, erile bi unda, bugzaunul, tertmanet, rameze, șetan hmebi, tu aș șetan hmebi. Ai situația cu acta, mem goniero, ai amas argi knebodar, tu te nați pozdravas, tu mi-ai acceptat, urat greva simitoro, mi s-a arătat goniero, nați pozdravas, interese și ți-o ista, uizdroze, ro, mastan, arușevdnen, cartul lui Otsnevis Eurebi, mișastan, deputat parlamentist Eurebi, sunt eu și eu, viața și ețohta parlament, ezare, viața sa gațiarului, viața sa arătat arunda, o altă gură, ragația vis, mospena, da, scoana aerii, martua, urceunia. Am tot goniarul, ragați, fa s-a adresat, n-ați fost rău, basac, mari, sarac, etep, se mi-a stisro, ara isro, ce vardi, da, gamu, vixnat, Mihail Saakashvili. Ara met, ca să o ger, s-a cutaru plebas, mihede, Mihail Saakashvili, sam gamu, vixnat, se hidan. S-a cutaru plebas, roșef, te pati, mars, ro, cartveven, hma, mu, ireda,
anu, ai, წარმოიდგინეთ, გუშინ მიხეილ სააკაშვილმა წერილი მომწერა. Არც ერთ ნაცურ მედია საშუალებას არ გაუშუქებია საერთოდ არაფერი ამის შესახებ. Მე რა მივწერე, არც ამაზე არ დაინტერესებულ არავინ. Მიხეილ სააკაშვილმა მოიწერა, რომ გადმომცესო შინაარსიო, მე ვამ წერილისო და კარგია რომ აქტიურობოდა, როცა წელს სულად მომცემენ, მე მიცემენ ველოდები რომ უფრო სულყოფილ პასუხს მივიღებ. Და ამ დროს ვიცით რომ არსებობენ ნაცმედიები ეგრეთ წოდებული, რომელმაც აქამდე თუ ჩვენ ბლოკავდნენ, ახლა მიხეილ სააკაშვილსაც ბლოკავენ. Ანუ წარმოიდგინეთ რომ აი რა უნდა გავაკეთო ისეთი პირობითად, რომ ყურადღება მიიქციო მთავარი ოპოზიციური მედია საშუალებების, რომელიც ასეთად ასაღებენ თავს, რომ აგერ ოპოზიციურ ლიდერს მიწერე წერილი, მან გიპასუხა. Მე დავდე ფეისბუქზე, ნუ ზოგადად გონია რომ ახლა ის პერიოდია, როდესაც ოპოზიციური პარტიები ერთმანეთს უნდა ლაპარაკობდნენ. Da, ამდენად ლაპარაკობენ ოპოზიციური პარტიები. Საარჩევნო წელიწადში მივდივართ, თან ისეთ საარჩევნო წელიწადში, რომელსაც ქვეყანა შეხვდება დიდი ალბათობით კანდიდატის სტატუსით. Რამდენად თანმიმდევრული არის ახლა ოპოზიცია წინა საარჩევნო წელიწადთან დაკავშირებით? Როგორ რა შტაბიჭდილება გრჩება თქვენ? იქნა გამომდინარე, რომ თითქმის ყველას ელაპარაკებით. Bato aseu. Თქვენ ხო გესმით, რომ ახლა მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური ძალები ლაპარაკობდნენ, მით უმეტეს, როცა ხვდები, რომ რაღაცნაირად რესურსების, იდეების გაერთიანებაც შეიძლება იყოს საჭირო იმისთვის, რომ პოზიცია ადამიანებს სარწმუნოდ მოაჩვენო. Ანუ აი ადამიანებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქართულიც ხდება, რომ არ მომწონს და არ მინდა, რომ იყოს, აი ეს მეორე მხარე რას თავაზობს? Ანუ მეორე მხარე რას რა იდეა აქვს? ეს ხო რაღაც მარტო მე რო უთხრა, ხო სხვა დამაჯერებლობა აქვს და როდესაც რამდენიმე ოპოზიციური პარტია ერთად მოილაპარაკებს, ნაცმოძრაობა იქნება, ეს სხვა იქნება, მაშინ სხვა დამაჯერებლობა. აი წარმოიდგინეთ, რომ როდესაც ყველა არც ერთი პოლიტიკური ძალა ამაზე არ ლაპარაკობს შეგნებულად, შე რო ელაპარაკები არ გისმენს და არ გპასუხობს, ანუ არ მოდის შენთან სალაპარაკოთ არც ეთერებში არც სადღაც. მე ვთვლი, რომ ეს ხალხი არის შეკრული ქოცებთან, იმიტომ რომ ეს მარტო ქოცებს აწყობთ. Ანუ ის რო დისკუსიები არ იყოს, ახალი ადამიანების ყურადღება არ მივიპყროთ, იმედი არ გავაჩინოთ საზოგადოებაში, რომ ჩვენ შეთანხმება უნარიანი ვართ საერთოდ, ეს გონია მთავარი ქართული ოცნების ხელწერა, ესე რომ ვთქვათ. Და ვინც ამ ნარატივში ზის რაღაც თვალსაზრისით, ის გონია, რომ ყველა ან არის კატეგორია შეიძლება გამონაკლისები იყვნენ, რომ ჯერ არ მოუფიქრებიათ რა უნდა შემდეგი არჩევნებისთვის. მაგრამ ეს ალკე პრობლემაა კიდევ. მაგრამ ძირითადი ნაწილი მაინც გონია ის, რომ ადამიანები, რომლებსაც დავალებული აქვთ, რომ რამე კონკრეტული არ შეპირდნენ ხალხს, არ თქვან, რომ ვალდებულება არ აიღონ, რომ შემთხვევით რაღაც ხალხმა მართლმადობა არ გამოუცხადოს. ამიტომ მთლიანად ეს პროცესი მიმდინარეობს, რომ არაფერი არ თქვათ. ვიძახოთ, რომ მიშა არის მაგარი, იმანიცის, მეორე მხარე თავისთავად ხადია რა პოზიციაც აქვს ხელისუფლებას. Და მინდოდა, რომ ამაზე დავლაპარაკებოდი მიხეილ სააკაშვილს, რომ ის მართლა უნდა დაბრუნდეს ქვეყნის პოლიტიკაში. თუ ხო იძახის, რომ დაბრუნდი ქვეყნის პოლიტიკაში, აი ხო მართლა გვაინტერესებს, წარმოიდგინე რამდენამე იცის მიხეილ სააკაშვილმა, რამდენამეზე ლაპარაკი შეუძლია. Და მართლა რომ ლაპარაკი დაიწყოს და მართლა რომ პოლიტიკოსობა დაიწყოს გულწრფელად და აი ვთქვათ, რა ვიცი, აი როგორ დავუშვათ, როგორ შექმნა ეს სასამართლო, ეს ძალოვანი უწყებები როგორ დაიწყო, რა მოვიდა, რა გამოვიდა. ხო ხვდებით რამდენი რესურსი არსებობს და ამის გარდა მე რაზე შეთანხმდები საბოლოო ჯამში და რა იქნება ისეთი, რომელსაც აი თქვათ გააჟღერებს ისიც თვითონ, რომ აი ეს კარგი იდეა არისო და შენც არ შეგწხვება ამის მხარდაჭერა ამ იდეის, ასეთი რა იქნება თუ არ ვილაპარაკეთ? ეს ხო ზეპირად არავინ არ იცის, ამ წუთას ეგეთი არაფერი არ არის, ცაში არაფერი არ წერი.